სასამართლო ებიდან საჯარო ინფორმაციის გამოთხოვაზე უარი გასაჩივრებულია. საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი IDFI-მ შეიტანა. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი ამბობს, რომ ინფორმაციის გაცემაზე უარის თქმა ანტიკონსტიტუციურია, ის არღვევს ადამიანის უფლებათა კონვენციასა და საფრთხეს უქმნის თავად სასამართლოების მუშაობასაც. Ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებით მესამე სექტორმა სასამართლოებს ინფორმაციის მისაღებად არაერთხელ მიმართეს, თუმცა სხვადასხვა მიზეზით უარი მიიღეს. Მიმართოთ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს, ვითხოვთ ზოგიერთი ნორმის შესახებ გადაწყვეტილებას. ჩვენ ვერ მივიღეთ სასამართლოს გადაწყვეტილებები საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის, შინაგან საქმეთა მინისტრის, სხვა მაღალთანდობის პირების შესახებ. Ვერ მივიღეთ მონაცემები კაბელების საქმესთან დაკავშირებით სასამართლო გადაწყვეტილება, ანუ ის გადაწყვეტილებები, სადაც არის ძალიან მაღალი საჯარო ინტერესი. Რაც ჩვენი აზრით არის სერიოზული პრობლემა.